გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ერეკლე და დღეს ჩვენ ვითამაშებთ თამაშს სახელად Jump for Poppy Playtime. მე ისე მართალი გითხრათ მეგობრებო, Poppy Playtime ცხოვრებაში არ მithამაშია, მაგრამ რაღაცა მაინც ამაზე ვიცი. ახლა მეხუთე ჩაფთარი გამოვიდა. შეხედეთ მეგობრებო, აქ უნდა ავხტეთ ეგრად და რაღაცა პერსონაჟები ამოიღოთ და პირველი არის Pig. აბა ვნახოთ, აბა დავაცილოთ სანამ ეს მური გაივლის და გავიქცევთ. პირველი პერსონაჟი მყავს უკვე ფიგი ჰქვია. და ნელა-ნელა ფულს მაძლევს. ეხლა ცოტა კიდე უფრო გავაკეთო რომ უფრო კარგი ჯამპი მქონდეს. ო, ეხლა უკვე ისე მაღლა დავხვტივარ. ეს კარგია მეგობრებო, კიდე უფრო ფულს ავიღებ. ამისთვის დამჭირდება. ო, ესე კიდე ხომ ყოფნის რაღაცეებზე. მეგობრებო. ჯერჯერობით მარტო ამაზე ეგრე შემიძლია აღხტვა და მეტი არ მეგობრებო. ოკეი, წავედით აბა ავიღოთ ეს cat, უცნაურია, მაგრამ კაი იყოს. ამას ჩვენთვის უკვე უფრო მეტი ფული მოაქვს. მეგობრებო, ამიტომ მგონი ჩვენ შეგვიძლია რომ უფრო მეტი ჯამპი გაგვიკეთოთ. ჯამპ 100 გვაქვს უკვე. მეგობრებო, ანუ ამდენი ჯამპი ცხოვრებაში არ მქონია, ანუ რას გულისხმობ? ახლა ამ წამს და მე ამას ნუ ასე მეგობრებო, 10,000 მოაქვს ამ პერსონაჟს. წარმოიდგინეთ მეგობრებო. აი ახლა აი აქ მე მაგალითად რიბორს რომ გავაკეთებ. იმედი არ დამეკარგება ჩემი ვიღაცეები და არა მეგობრებო, არ დამეკარგა არაფერი. შოვში რამე უფასოდ ხომ არ გვაძლევენ, აბა ვნახოთ და აქ არა. უბრალოდ რაღაცა დონაციების რაღაცეებია. უცნაური. უბრალოდ მეგობრებო, ცოტა ჯამპი მოგვაქვს და ნუ ცოტა როგორ მეგობრებო. ფული აღარ მაქვს. მეგობრებო, ჯერ აბა ჯობს რომ რიბორთები გავაკეთოთ და მერე უკვე რა ქვია ისინი. რა? რამდენი მოაქვს ამ ვიღაცას? ეს ხომ იმდენი ფულია, წარმოდგენა არა მაქვს რამდენი. მე ახლა მეგობრებო ეს ავიღე. მაგის როგორ? ამდენი როგორ მოაქვს? მილიონი? ყველაზე მდიდარი ვიღაცა ვარ მსოფლიოში მე მგონი უკვე. ნუ, თუმცა აქ უფრო ვიღაცეები ყავთ, მგონი. კარგი ზოგს, ნუ ხო, ვიღაცას 1 მილიონი წამში მოაქვს. მე ალბათ ჯერ კიდევ გავაკეთოთ რიბორთებს და შემდეგ უკვე ნუ ალბათ იმას უკვე ბევრი ის მექნება. და ხდება როდის შემეძლება რიბორთის გაკეთება და უკვე შემიძლია. ეს კარგია მეგობრებო. თუმცა ფული უკვე მეწურება მეგობრებო. ცოტა უნდა ავიღო. ო, და ამ ვიღაც ამ ბრეინი რა იყო? ამ Poppy Playtime-ის ვიღაცა პერსონაჟებმა უკვე ბევრი ფული მომცეს. აქაც რიბორთი უკვე შემიძლია. ეხლა მჭირდება ამისთვის ძალიან ბევრი. კარგი მეგობრებო, მიდი, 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 მიდი. რიბორთი ასევე შემიძლია გავაკეთო მეგობრებო. მაგრამ მე ეხლა უნდა შევაგროვო რაც. დამაკლდა. და დიდი ჯამპი გავიკეთო, რომ უფრო კარგი პერსონაჟები ავიღო Poppy Playtime-ისთვის. ნუ მაქსიმუმ აი ეგრე. აი ეგრე კაია მეგობრებო. რა არის ეს მეგობრებო? ცხოვრებაში ეგრე არ ამხტომია.. აბა ასე. ო, აი ამას ავიღებ, აა! მიდი, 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 არა, არა. უფ, მეგობრებო, იმე რა მაღლა ავხტი. აა, მეგობრებო. რა ხდება? ო, ჩამოვედი. მაგრამ რამდენი ფული მაქვს უკვე, მიდგენია და 13 მილიონი. მეგობრებო, ეს ძალიან ბევრია. მეგობრებო, შევდეთ ამ ვიღაცას როგორ მოაქვს ჩემთვის ფული. მგონი უკვე მეგობრებო, ნელა-ნელა შეგვიძლია გავაკეთოთ რიბირთები. ფული არა გვაქვს და რამდენი სჭირდება? აა მეგობრებო, ცოტა არ მეყო. მე მგონი მოხვდა ესო. ნუ კაი. აბა ვნახოთ რამდენი აგვიგრომა ჩვენმა მეგობარმა და ნუ ნორმალური რაოდენობის, მაგრამ ეს მგონი არ გვეყოფა. აა არა მეგობრებო, ყოფნის. მაგრამ ჯამპი თითქმის აღარ დაგვრჩა. არა უშავს მეგობრებო. ეხლა უფრო მეტ ფულს დავიღებთ და ისე ბევრ ჯამპს გავაკეთებთ. ეგრე მეგობრებო. ეგ ეხლა ვხვტი რამე მეგობრებო, მგონი მე მაქსიმალზე ავხტი. აა, მიშველთ მეგობრებო, მიშველთ. მეგობრებო, მგონი ამაზე კარგი რაღაცა აქ არ არსებობს. ნუ კაი, წავედით აბა. მეგობრებო, ჯერ ისა მგონი თითქმის არაფერი ამ თამაშში არ არის. ეს თამაში ახალი გაკეთებულია. აა ფუჭ. რა არის მეგობრებო? რა აითემები? Items to unlock, რაღაცა ეგეთი დამიწერა. რამდენი მილიონი? კაი. ეხლა მე იმდენს დავდებ. რომ რა ვიცი. ზოგს იმდენი მოაქვთ მეგობრებო. აი მეგობრებო, აქ კიდევ რა არის ვნახოთ აბა. ამ რა items unlock გააკეთა? იმას ვერ ვიგებ. აქ მგონი ნუ არაფერი არ არის. ჯამპში ხომ არაფერი არ იქნება? არა, ნუ სელშიც ეს არაფერი არ უნდა იყოს. კაი. აბა Roblox-ებშიც ხომ არაფერი არ იქნება? აბა რატომ დაიწერა items unlock? ეს ხომ ფასიანია. აქ ყველაფერი. რაღაცა მეგობრებო ვერ გავიგე ვერაფერს. მაგრამ აბა ვნახოთ მეგობრებო კიდევ აქ რეებია და რიბირთები გავაკეთე და რიბირთებისგან მე წინააღმდეგი ისე არ ვიქნებოდი. ამ მილიონი მოაქვს? მაგრამ დაიცა მე ხომ მგონი არც სკიფები არა არ შეიძლება. არც კი დამიაპია და რატომ მოაქვს იმდენი ვერ გიგებ. მეგობრებო ეს კარგიც არ არის უფრო რატომ მიკლავს? დავაპოთ მეგობრებო კიდევ უფრო. ძალიან ბევრი ფული მჭირდება. მილიარდამდე მინდა მეგობრებო. აი ეგ რაღაც ეგ ვიღაცეები თავისებად გავაპოთ. მეგობრებო, მას არაფერი მგონი, მაინც არაფერი ასიანი არ მაქვს. მილიარდი მინდა მქონდეს. იეს, 1 მილიარდი მაქვს. მეგობრებო, მგონი ამ თამაშში უკვე ვეღარაფერს ვეღარ გააკეთებს, იმის მაგივრად რომ უბრალოდ ისინი რიბერფები გააკეთო. მგონი მარტო ერთად ერთი ეს დამრჩა. მაგრამ ფული რა თქმა უნდა არა გვაქვს და ისევ ცოტა არ გვიყო, ლოლ. მაგრამ მგონი ჩემ პერსონაჟებს უკვე იმდენი ფული მოაქვთ, რომ რა ვიცი, მეტიც არ შეიძლება. თუ უფრო დავაპოვთ საერთოდ იმდენი გვაქვს, მილიონი მოაქვს უკვე წამში მეგობრებო, ეს რაღაცა ისე უკვე არ ვიცი, ძალიან მაგარი. არ შემიძლია? აი რამდენი ცოტა, ისე ცოტა მოხდა რა. არა უშავს, ახლა უფრო მეტს ავიღებ კიდევაც. და რიბორფის გაკეთება შემიძლია. და რამდენი რიბორფია საერთოდ? არის აქ ამის განსაზღვრა? თუ ეგ უსასრულოა, ეგ მე არ ვიცი, ესე მართალი რომ გითხრათ. მერე უნდა ვნახო, სადამდე ავალ რიბორფით. მჭირდება ისინი. ჯამფები მჭირდება, ამის გარეშე მეგობრებო, ნუ არანაირად, ეს თქვენ თვითონ იცით. ვერ გავიგე. ეგრე ესა ვერ გავიგე. ეგრე პატარაზე რატომ მეგობრებო, უბრალოდ ჯამბუსტი მქონდა გამორთული, მაგარია. მეგობრებო, მართალი რომ გითხრათ რა, გამოვიდა რომ თამაში 2 წუთში გავიარე. თუმცა მგონი თამაშის გაღლა მაინც არ გამოდის, იმიტომ რომ ყველაფერი უნდა ქონდეს, მგონი იმისთვის, რომ თქვა რომ თამაში გავიარე. აი, აი, აი. ვიღაცები შევდეთ რამდენი ჯამპია. აქ კაილასი ხომ არ არის შემთხვევით? მეც მინდა ამ ლიდერებში მოვხვდე მეგობრებო, ბოლო ადგილზე მაინც ჩემი აზრით ცუდი არ იქნება. ეს ჩემი ბეიზი არ არის. ამერია ბეიზი. უბრალოდ გენიოსი ვალ და მეგობრებო, რა ხდება, რა არის მეგობრებო? ამდენი რა ამბავია? აუცილებლად კიდევ მჭირდება. მე ყველაფერი. და აქ ამის რამდენი მჭირდება? ბევრი მჭირდება და ამ ალბათ ვერაფერი კი რიბორფს ვერ გავაკეთებ მეგობრებო. ამ აპგრეიდი შემიძლია მგონი. რა უჭირავს? Team Sammy? Is რამდენი მოაქვს ამას? არც კი კაი, end K In You are best. Ey, ნუ კარგი მეგობრებო, მე ეხლა ამ ვიდეოს დავამთავრებ. არ დაგაერთეთ ლაიქები ასო და ჩემი არხის გამოწერა. და თუ მეგობრებო, თუ კიდევ გინდათ რომ ამ თამაშის ვიდეოები გამოვიდეს, აუცილებლად ავიყვანოთ ეს ვიდეო 200 ნახვაზე. კაი, ყველას ნახვამდის.